Don't worry, be happy. Parklepshi ქვეყნის პირველმა ლედიმ სანდრა ელიზაბეთ რულოვსმა აჭარის რამდენიმე საჯარო სკოლა დაათვალიერა. დამამთავრებელი კლასის მოსწავლეებს შეხვდა და ცხოვრების ჯანსაღწესზე ისაუბრა. უკვე ტრადიციულად პრეზენტაციაში პროექტის ანიმატორებიც მონაწილეობდნენ. მოსწავლეებს თემატური ვიდეო რგოლები უჩვენეს. შეხვედრის ბოლოს ცხოვრების თემატური ვიდეო ვიქტორინა გამართა. გამარჯვებულებს სპეციალური პრიზები გადაეცათ. შეხვედრებს აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროსა და ბათუმის მერიის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ძალიან ჭკვიანი, მე 11 და მე 12 კლასელები არიან ამ სკოლაში. ძალიან აქტიურობდნენ და მიიღეს კიდე პრიზები ვიქტორინის დროს. როგორც ხედავთ, ამ სკოლაში განსაკუთრებით უკვე იყვნენ ბავშვები ჩართულები, გაფორმებული აქვთ რაღაცა პლაკატები, აი ხედავთ პატარა გამოფენები ამ თემებზე იმუშავია და ძალიან მიხარია.